მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. ვაგრძელებთ ჩვენი ეპიზოდების ჩაწერას საარჩევნო პროგრამების და პარტიების გაცნობის. ჩვენი მომდენო ეპიზოდის სტუმარი გახლავთ პატრიოტთა ალიანსისა და ალტიფოს წარმომადგენელი სიმონე ღიაშვილი. მოგესალმებით სიმონ. მოგესალმებით. მოგესალმებით. სანამ კითხვით გადმოვალთ თქვენთან, ჩვენს მაყურებელს ამას ვეთქვი, რომ ჩვენ ყველა პარტიას შევსთავაზეთ, რომ დათმობდათ ჩვენი ეთერი და ესაუბრათ მათ საარჩევნო პროგრამაზე. ეს ეხებოდა იმ პარტიას, რომლებიც აქტიურად მუშაობენ სამცხე-ჯავახეთში. ქართულად ცნებას არ არჩევს შევთავაზეთ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, რომ მოსულიყვნენ ჩვენთან, მაგრამ მათ უარი გითხრეს. მაგრამ ხო, დანარჩენი პარტიები მოკლედ გვესტუმრებთ და თქვენ საქმისანდებით და მადლობა, რომ გვესტუმრობთ. Პირველ რიგში მინდა კითხოთ, როგორ აფასოთ ბოლო მოწვევის პარლამენტის 4-წლიან მუშაობას, რა დადებითი და უარყოფითი გადაწყვეტილებები გახსენდებათ, რასაც მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, გავლენა ჰქონდა ქვეყნის ბედზე და განვითარებას. Მოკლედ, მთლიანად შევაფასებ ამ ყველაფერს, რაც პარლამენტში მიიღეს, პირველი ყველაზე ცუდი, რაც მიიღეს კანონი, ეს არის კოჰაბიტაცია. ამ ნაც ქოცური, ესე რომ ვთქვათ, პარლამენტი ჩვენთვის, აი ეროვნული ხალხისთვის სრულიად არ არის ის პარლამენტი, რომელიც უნდა იყოს ქართული და ეროვნული. ის კანონები, რასაც ღებულობენ, სრულიად ეწინააღმდეგება ეროვნული ადამიანის ყოფა-ცხოვრებას და ხელშეწყობას. ანუ პირველ რიგში მინდა რომ აღვნიშნო, რომ საქართველოს პარლამენტში უნდა ისმოდეს ეროვნული კაცის ხმა. რაზეც ჩვენ მუშაობთ ახლა, რომ ხალხმა შემოხაზოს ნომერი 8 და შევიდნენ პარლამენტში, ეროვნული ხალხი შევიდეს პარლამენტში. კონკრეტულად არ დავიწყებ განხილვას კანონებზე და ასე შემდეგ, რადგან ჩემთვის მაგალითად იმდენი კანონი აქვს მიღებული ამათ არასწორი ქართველი ხალხისთვის, რომ დიდი დრო დაგჭირდება ამის განხილვაში. ამიტომ მთლიანად რომ შევაფასო მათი მუშაობა, ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი. ეს ყველაფერის აბსოლუტურად, რა ვიცი, კი ეხა პატარა რაღაცები შეიძლება კონკრეტულად აღვნიშნოთ, ეხა ოჯახის მაგალითად ინსტიტუტი, ხო, კაცის უფლებები სრულიად გაასწორეს მიწასთან. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რომ დღეს ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ ოჯახები ინგრევა, შედიან უფლებადამცველები, არასამთავრობო ორგანიზაციები ოჯახებში, ბავშვებს ართმევენ ისე, რომ საერთოდ კაცს არც ეკითხებიან და ძალიან ბევრი კაცი ზის ოჯახში, ისა ციხეში. ზოგიერთ შემთხვევაში, როგორც მაგრამ ინფორმაცია, ვთქვათ, ბავშვების ჩამოთმევა ხდება ხოლმე ის შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ, ოჯახების სოციალური მდგომარეობა არ არის კარგი. ეს შემთხვევები არის ერთეულები. და ჩვეულებრივად ქართულ ოჯახში, როგორც мама და დედა ღირსეული ორივე თანასწორი, როგორც ჩვენი უწმიდესი ამბობს, კაცი უნდა იყოს მეფე და ქალი უნდა იყოს დედოფალი, ასეთი მიდგომა არ აქვთ. მათ აქვთ მიდგომა, რომ აი ბავშვმა თუ რამე დააშავა, мамამ რო ყური აუწიოს, რო აი შვილო შენ დღეს გაკვეთილები რატომ არ ისწავლე, ყური აუწიოს, იმ ბავშვმა შეიძლება გაბრაზებულზე ნახოს ტელევიზორში, რომ შვილო აი აკრიფე შენ ესა და ეს ნომერი და მოვლენ და დაიცავენ შენ. მაგრამ ბავშვზე ზალადობა რომ მიუღებელია, ავალს ამაზე თანხმობთ, ხო? რა თქმა უნდა მიუღებელია, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული ჩვენი წინაპრებისგან, ოჯახ ჩვენ ხო ციდან არ ჩამოვარდით, არა, დღეს ხო არ გავიზარდეთ, ჩვენს ოჯახებში გავიზარდეთ და თქვენს და ყველას გამოვლილი აქვს ეს პრობლემა. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ბაურს შეიძლება ხმამაღლა უთხრა და ამის გამო მამას არ უნდა იჭერდნენ. აი ეს კანონია ყველაზე ცუდი, რომ კაცი ოჯახში აღარ კაცობს, ვეღარ კაცობს, იმიტომ რომ მას ჩამოართვეს კაცობის უფლება. ხო, მაგრამ მოცემულობა გვაქვს ეს, რომ დემოკრატიულ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, კანონი იცავს ბავშვების უფლებებს და გასაგებია. აი თქვენ უშუალოდ კიდევ რას ფიქრობთ, ვთქვათ, პროგრამასთან დაკავშირებით და რა ხედვები გაქვთ, ვთქვათ, რის შეცვლას ფიქრობთ, ამაზე მოგვიანებით აუცილებლად კითხავთ. იქამდე მაინტერესებს ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ვინც არიან თქვენი ამორჩევლები ან ვერ არიან, განმარტოთ, ვთქვათ, რა გამოგარჩა სხვა პარტიებისგან
რატომ უნდა დაგიჭიროთ მათ მხარი და რა არის თქო თქვა ის განმასხვავებელი ნიშანი რაც თქვა გაქვთ თქვენ და არ აქვთ სხვა სხვა პარტიებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ პლანგზე მყოფი ადამიანები არიან გულწრფელები და პატრიოტი ხალხია. მათ ნამდვილად უყვართ ქვეყანა. არანაირი ფულის და არანაირი რაღაცა სხვა მატერიალური ფასეულობის გამო არ დგანან ისინი ქვეყნის სადარაჯოზე. ისინი დგანან ქვეყნის სიყვარულის გამო. და ეს გულწრფელობაა ის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასი, რაც ჩვენ მხარდამჭერებშია. დავიწყოთ პირველი იქიდან, რომ ჩვენ პირველი პოლიტიკური პარტია ვიყავით, რომელმაც აღკვეთა და ხელი შეუშალა LGBT პრაიდის ჩატარებას ქვეყანაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. სახელი დაარქვა. ცუდი და კარგს კარგი. პირველ რიგში სახელი უნდა ერქვას ყველაფერს. თუ სახელი არ ერქვა, რომ აი ეს არის ცუდი და ეს არის კარგი, არაფერი არც ქვეყანა შენდება და არც კანონი მან არაფერი არ იმოქმედებს. ჩვენ დავარქვით სახელი. ცუდს თავისი სახელი და კარგს თავისი სახელი. ყველამ იცის ახლა ვინც ჩვენ გვიცნობს რომ ჩვენ აი ამ გარყმილებას, რაც არ არის ცხოვრების ნორმალური წესი, ვეწინააღმდეგებით და ვცდილობთ რომ ეს არ დაკანონდეს. რაც დააკანონეს ნაცკოცურმა პარლამენტმა, ზუსტად აი რაზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი. ამიტომ ჩვენ მოვიდნენ ხალხმა შემოქმედონ საქმე შეგვაფასო. იმით კი არა რომ ვიღაცა რომ იძახის ჩვენზე რომ აი ეს იმის აგენტია, ის რუსეთისი ასე შემდეგ მოგეხსენებათ ახლა ჩვენ ყველანაირი ცილი დაგვწამეს. მოვიდნენ და საქმე შეგვაფასო. ანუ ეს ბუნებრივია თქვენი შეხედულება არის, მაგრამ ალბათ იმაზე შეთანხმდებით რომ თქვათ სხვადასხვა ადამიანების განმასხვავებელი ნიშნის გამო თქვათ თუნდაც სექსუალური ორიენტაციის ან რელიგიური ან ეთნიკური ნიშნით განსხვავების გამო არ უნდა ასე თქვათ ხო არ უნდა მოხდეს მათზე ზარალდება. ხო რა თქმა უნდა სამცხე ჯავახეთში ვიმყოფებით, სადაც ძალიან მრავალფეროვანი რეგიონი არის თავისი კულტურით და თავისი ეთნიკური თუ რელიგიური მრავალფეროვნებით. ანუ არ შეიძლება ალბათ ამაზე თანხმდებით, რომ ადამიანები განმასხვავდეთ ფაქტზე იზალადან ადამიანების ნიშნის გამო. პირიქით, აი ეს პოზიცია, რომ მათზე იზალადონ, არის უკვე ფაქტები გვინახავს ამისი და აქედან გამომდინარე. გასაგებია, მაგრამ არავინ არ ადრეც იყვნენ სხვანაირი ორიენტაციის ხალხი. და სხვანაირი შეხედულების ხალხი, მაგრამ მათ არც არავინ არ ძალადობდა მათზე და არც რაღაცა ზეწოლებს არ ახდენდნენ. პირიქით თვითონ დაიწყეს გამოსვლა და თვითონ მე ხო არ გავდივარ ქალაქში და ხო არ ყვირივარ რომ მე აი გინდა თუ არა რაღაცა ჩემი შეხედულება მაქვს და გინდა თუ არა თქვენც ასე უნდა იყოთ და მე ნუ მამცირებთ. არა, ხო? თვითონ გამოდიან, ყვირიან რომ აბა ჩვენ ვართ უმცირესობაში, ვინმე რამეს გეუბნება, თვითონ ჭრიან და თვითონ კერავენ. და ქართველი კაცისთვის და ქართველი ოჯახისთვის და საქართველოსთვის, ხო? სრულიად მიუღებელია, აი როგორც სადა დედამიწა ასე განსხვავდება ერთმანეთისგან. ჩვენ გვაქვს ქრისტიანული მორალი და ზოგადად ქრისტიანული წესით მაცხოვრებელი ადამიანი არის უმაღლესი ხარისხის, გინდა დემოკრატიაში, გინდა თავისუფლებაში და გინდა რაშიც გინდა, მაღალი კლასია ეს. ამას არ ჭირდება არც ზედმეტი უფლება დამცველი, არც შენი LGBT კანონები, არც არაფერი. ქართველ ადამიანს ღმერთმა მისცა იმის სიბრძნე, რომ პატივის წეს გიყვარდეს მტერი შენი. და ისეთი სიბრძნე მისცა ღმერთმა, რომ ყველას თავისი ადგილი ჰქონდეს, კუთმილი კარგი წნარა ჩვიდათ იყვნენ. არავინ არ უნდა გამოვიდეს და აქეთ გვახვევენ თავს ჩვენ თავიანთ LGBT და რაღაც ამ ეგრეთ წოდებულ რაღაცა გარყვნილების აი ეს პროპაგანდას აწარმოებენ, აბა რაშვებიან ყოველდღიურად და ყველაფერში რომ ხო, აი თავურ თემას რა დაუბრუნდეთ, რა განსხვავებს თქვენ პარტიას და აქვე კითხავ. ჩვენს პარტიას თემაში ხო, აი როგორი არის თქვა თქვენი მოლოდინები არჩევნებზე, თუ თქვა შიდა კვლევები, რომელიც არჩევნებს თქვა სურათ, როგორია თქვენი მხარდაჭერა საზოგადოებაში? ჩვენი მოლოდინი არის 15-დან 20%-ამდე ველოდებით, რომ ავიღებთ. ზუსტად ის განასხვავებს სხვა პარტიებისგან, რომ ჩვენ სიმართლეს ვემსახურებით პირველი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეროვნულ საქმეს ვაკეთებთ. ქვეყნისთვის კეთდება კარგი. იმ გადმოსახედიდან ვამბობ, რომ ცუდს ცუდი უნდა დაერქვას და კარგს კარგი უნდა დაერქვას. პირველი ის, რომ ქვეყანაში მთლიანად აიკრძალება ყველანაირი აი ეს გარყვნილების პროპაგანდა,
აიკრძალება აი კონსტიტუციაში რაც გვიწერია ჩვენ რომ გინდა თუ არა რომ ნატოში და ევროკავშირში უნდა შევიდეთ. ჩვენ ამას აგვზავთ, იმიტომ რომ ჩვენ არავის მონები არ უნდა ვიყოთ, არც რუსეთის მონები არ უნდა ვიყოთ და არც ევროკავშირის მონები. მე პირადად ჩემი აზრით მიმაჩნია რომ ეს არის არასწორი, რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია რომ ჩვენ რაღაცა ევროკავშირში უნდა შევიდეთ და ასე შემდეგ. აა აქვეყნიშნა რომ მოქალაქეების 80%-ზე მეტი მომხრია რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ვერ დაგეთანხმებით მაგაში რომ ამოცემულობით იმ ერთი კვლევა არ აქვს ამას, ხოლო ორი კვლევა ამბობს აქეთან გამომდინარე. გააჩნია ამ კვლევებს ვინ აწარმოებს? ყველა პასუხი გექნებათ ამ ადამიანების მიმართ, ვისაც თქვათ უნდა ევროკავშირის წევრი. პირველ რიგში მე ხელისუფლება ხომ ასრულებდეს საზოგადოების დაკვეთას. გეტყვით, მოგახსენებთ ახლა. მე მინდა აი ზუსტად ამ ხალხს მივმართო რა. ჯერ ესეთი რომ 80% არ არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის, ვისაც ევროკავშირში შესვლა უნდა. ეს არის სიცრუე. მეორე 30 წელია რომ პირდებიან ქართველ ხალხს რომ კი შენ ევროპელი ხარ, შენ შეხვალ ევროპაში და მე მინდა რომ სიმართლე ვთქვა, არანაირ ევროპაში ჩვენ არ შევალთ. არავის არ ჭირდება ჩვენი ქვეყანა ევროპაში. რატო? შენერი ქვეყანა გვაქვს? შენერი ქვეყანა გვაქვს ნამდვილად და იცი რა არის? აქეთ შემოგვთავაზონ ჩვენ. აქეთ უნდა შემოგვთავაზონ რომ აი თქვენ რომ მიგიღებთ ევროპაში, აი თქვენ ეს გეკნებათ, აი ეს ის კი არა რომ შენ რო შემოხვიდე ევროპაში, შენ აი ეს უნდა შეასრულო თან ისეთი ტონით, ბრძანებლური ტონით, თან იქ იმ ჩამონათვალში რაც უნდა შეასრულო, შენ იქ გეუბნებიან რომ აუცილებლად რაღაცა სხვა ორიენტაციის შეხედულების ადამიანები ხელისგულზე უნდა ატარო. ეს არ წერია ასეთ. აა კონკრეტულად არ წერია, მაგრამ ეხა კარგად ვიცით რომ ამას გულისხმობენ. ზოგადად ადამიანის უფლებები რომ მოსაცული ეს ბუნებრივია და ზოგადად ადამიანის უფლებებს ევროპა ფურცეზეც რა დაიწერეს ევროპა ევროპისგან არ გვესწავლება ჩვენ ადამიანის უფლებების დაცვა. მე ასე ვიტყვი რა. ქართულ კაცს არც ქალს არ ესწავლება არავისგან ვინ როგორ უნდა დაიცვას საკუთარი თავის და ქვეყანაც რა. მე ვფიქრობ რომ ჩვენ ევროპელებზეც და ძალიან სხვა ქვეყნებზეც ახლა ამპარტავნულად არ ვამბობ ამას რა. ბრძენი ხალხი ვართ და გვაქვს იმის უნარი რომ გავარჩიოთ რა თეთრი შავისგან. ამიტომ ნუ მოგვახოვენ თავს. ეს არის ტყუილი. არავინ არ შეგვიყვანს. შევარდნაძის რო გაიხსენეთ, შევარდნაძის საპრეზიდენტო კამპანია გაიხსენეთ. ევროპაში, ჩვენ შევდივართ ევროპაში. შევარდნაძის დროიდან მოყოლებული ატყუებენ ამ ქართველ ხალხს, რომ ჩვენ შევდივართ ევროპაში, ჩვენ შევდივართ ევროპაში. სინამდვილეში, არსად არ შევა საქართველო, ეს არის სიცრუე. არ ჭირდები შენ იმას ევროპაში, იმას ჭირდები იმისთვის, რომ თავისი ინტერესები გაატაროს. შენი კეთილდღეობისთვის სიცრუეა, არ დაიჯეროს ეს არავინ, რომ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის შევიყვანს ჩვენ ევროპა, რომ ევროპა მაგვაყვაოს. ეს არის სიცრუე არსებას უბრალოდ, როგორცა ვთქვა. მე ჩემას ვაფიქსირებ და არ გეწინააღმდეგე. მე მინდა რომ ამ ხალხს მივმართო. ფაქტობრივად აღნიშნოთ, რომ ევროპის დაფინანსები ძალიან ბევრი გაკეთდა, მათ შორის ჩვენს რეგიონში და არაერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ეკლესია გადარჩა იმის გამო, რომ მათ გაიღეს აი ამისთვის მოვიყვან ერთ მაგალითს მოვიყვან. აფრიკა ქვეყანა არის უმდიდრესი, ძალიან ბევრი წიაღისეული სიმდიდრეები, ძალიან ბევრი სიმდიდრე გააჩნია ქვეყანას, აფრიკას. აი ბევრი ქვეყანა არის აფრიკაში. ერთი წამი ხა მოვიყვან მაგალითს რა. ამერიკის შეერთებული შტატები, მა ფაქტიურად ყველა ეს წიაღისეული სიმდიდრეები დაიპყრო, შევიდნენ დემოკრატიისა და ესეთი შეფუთული კამფეტების სახით. და გაჭირვებულ ხალხს ეს ვიდეოები რომ წყალს ასმევენ და ვაიმე როგორი კეთილია ჩვენი ამერიკა, რომ აი წყალს ასმევს. და აი ამ ვიდეოს უკან, ზურგს უკან, რა დგას? ის დგას, რომ ამ ქვეყანას ყველანაირი სიმდიდრე წაართვის. აბსოლუტურად. თვითონ მოიხმარენ, ზიდავენ პლატინას, ოქროს და ძალიან ბევრ კიდე სიმდიდრეებს ამერიკაში და დავასრულებ ერთ წამი ზიდავენ და აქეთ აჩვენებენ, რომ აი ნახე ჩვენ სიკეთეს ვაკეთებ. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია იქნება ჩვენთანაც. ჩამოვლენ, ჩადებენ რაღაცაში ფულს, აი ჩვენ რა კეთილები ვართ, რა მაგრები ვართ. ამ დროს ყველაზე ძვირფასი რაც გვაქვს იმას გაგვაცლიან. გეკითხებით მე ახლა თქვენ, რატო არიან დღე დაღამე ჩვენი აი რაც ჩვენთვის ყველაზე ძვირფასია ეკლესია,
რაც ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი უწმინდესი, რატო არიან მათ მიმართ აგრესიულები და შეურაცხყოფას თავის თავს აყენებენ? მაგრამ მსგავსი გაცხადება არ გაურჩენია არასდროს. მომისმინეთ, მე ძალიან კელი დეგნანიდან დაწყებული, ძალიან კარგად დაკვირვებულად ვაკვირდებოდი ძალიან ბევრ მოვლენებს რა. იმდენი შეურაცხყოფა იყო, იმდენი ცილისწამება იყო და იმდენი რაღაცა ცუდი ეკლესიის გაცხადება არ გაუკეთებიათ. ცუდი რაღაცები ითქვა, რომ მარტო ეს ჩემთვის საკმარისია, რომ არ ვენდო ამ ხალხს და ეს არის ტყუილი. ამიტომ აქაც ვეუბნები ამ ხალხს, მინდა რომ მიუმართო, ხალხო გატყუებენ. არსად ევროპაში ჩვენ არ შეგვიყვანენ. პირიქით შემოვლენ, აი ესე მზაკრულად გააკეთებენ რაღაცა პატარ-პატარა სიკეთებს, დააფინანსებენ ვიღაცებს და ყველაზე ძვირფას გვართმევენ. ჩემთვის ოჯახზე ძვირფასი არის სარწმუნოება, რაზეც დგას ჩემი სული და ჩემი ადამიანობა, ხო? აქ კიდევ ერთ პატარა ფაქტს ვითქვით ქვეყნის ნებართვით. ამერიკის შეერთებული შტატებმა ძალიან ბევრი ათასი დააფინანსა, ასეულობით ათასი. რომელი გელათი, ისა რა ქვია, 9 ჯერ რო წყალი ჩამოვიდა და ნახევრად ქვეშა რო ვერ გადახურე. ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ. ნუ ეგ ეხლა. და მანამდე ხო ამერიკის შეერთებული შტატები აფინანსებდა ამას, რომ რამოდენიმე თვეების განმავლობაში 3 ჯერ დაჭირდა რესტავრაცია. და ეს ხელისუფლებას აძლევს აფუსს, რომ ხელისუფლებამ რეალურად მოახდინოს მას მისი რესტავრაცია. ამერიკის შეერთებული შტატები ამას არ ახდენს. მე საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა მე ვალდებული ვარ, რომ საქმის კურსში ჩავაყენო ქართველი ხალხი, რომ არანაირი ევროპა არ იქნება. ეს არის სიცრუე და მზაკრობა. ჩვენ უნდა მივხედოთ ყველაფერს ქართულად. ჩვენ უნდა მივხედოთ ჩვენ ქვეყანას ჩვენ. არ არსებობს დღეს შეიძლება мама არაძლევს შვილს ფულს ისე უბრალოდ. და როგორ გონია თქვენ ასე უბრალოდ კეთილი ევროპა და ამერიკა გაჩუქებს ფულს, რომ შენ კარგად იყო? უბრალოდ მარტივი ლოგიკაა ეგ, რომ დაფიქრდეთ, ტყუილად შენ ფულს არავინ არ მოგცემს. ყველაფერი კეთდება საკუთარი ინტერესიდან გამომდინარე. აი სამწუხაროდ თუ რაღაცა აი უფლის მადლი არ ტრიალებს ადამიანებში და გარკვეულ წრეებში, სადაც კიდე საქმე კეთდება, კიდე რაღაც კეთდება, ხო? იქ აუცილებლად არის მხოლოდ და მხოლოდ ინტერესი, ჩემი ინტერესი, შენი ინტერესი. ჩვენ ყველა ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებთ და მუშაობთ, ხო? ის ამერიკაც, ის რუსეთიც ყველა თავისი ინტერესიდან გამომდინარე მუშაობს და მეგობარი ქვეყნებიც. მეგობარი ქვეყნები გენაცვალე პატივცემი და მეგობარი ქვეყნები ღირსეულ ურთიერთობებს აგებენ. ისე კი არა, რომ მე შენ გითხრა, შენ ამას გააკეთებ. არა. შენ ბრძანე შენი აზრი. მე შემაზრს შემოგთავაზებ და მოდი ესეთი ღირსეული ურთიერთობა გქონდეს. ისე კი არა, რომ მე შენ ამას თუ არ გააკეთებ, ტონი როგორი ტონი? ყველაფერში იგრძნობა ბრძანებლური ტონი. და აი კონტრაგმენტად გეტყვით. პრინციპში კითხვას დაგისვა. თქვენ ახლა თუ დისკუსიაში შემოსვლაგინდათ და რაღაცა, ეგეთ რაღაცა, თქვენ ხართ ჟურნალისტი, თქვენ უნდა დასვათ კითხვა და თქვენ უნდა მოისმინოთ ჩემი აზრი. თქვენ დისკუსიაში მოშემოხვალთ. კითხვას გისვათ. კი ბატონო. ესტონია და არგუმენტები არ არის საჭირო, ხო? არა, ბუნებრივია, არგუმენტები საჭიროა, იმიტომ რომ საზოგადოებას. კი ბატონო. ხო, თქვა ერთი ხალხი ორივე რაკურსით პოზიციის მოსმენის საშუალება შეიძლება ქონდეს. საქართველოსთან ცისმის მძიმე განცხადებები ხო ამ დროს? მხოლოდ თქვა შეიძლება როცა 30 წელია, როდესაც 30 წელია ქვეყანა ყველაფერს აკეთებს მართლა იმისთვის, რომ ევროპაში შევიდეს. ბევრ ევროპულ ქვეყნებზე მეტი გააკეთა საქართველომ, რომ ევროპაში შესულიყვნენ. შესულიყავით. 30 წელია და როცა 30 წლის თავზე შენ გამოდიხარ და რაღაცა კითხვარს მატან, რომ ამას შეასრულებ, მოდი ცირა კარგად ბრძანდებოდე. ეს არ არის ღირსეული ურთიერთობა. ეს არ არის ურთიერთპატივისცემა. ეს არის ბრძანებლური მონური დამოკიდებულება. და ჩვენ არ უნდა ვიყოთ არავის მონა, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთმანეთის მონები უნდა ვიყოთ. ჩვენ ქართველები ერთმანეთის მსახურები უნდა ვიყოთ და ქართული სახელმწიფო უნდა ავაგოთ. ევროპული სახელმწიფო კი უნდა ავაგოთ, ქართული უნდა ავაგოთ. ევროპული ცუც არ ნიშნავს. ევროპული ნიშნავს. ცუც არ ნიშნავს თუ ნიშნავს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. შენ ქართველი ხარ, შენ დაიბადე საქართველოში, შენ უნდა აშენო ქართული ქვეყანა და არა ევროპული ქვეყანა. კი, შენ შეიძლება ღირსეული ურთიერთობა გქონდეს, ბიზნესი აწარმო, სავაჭრო ურთიერთობები გქონდეს, სტუმართმასპინძლობა გქონდეს. ყველაფერი ეს ურთიერთპატივისცემით და არა ისე როგორც ეხლა ესეთი ტონით და ესე გველაპარაკებიან.
არ უნდათ მათ მშვიდობას, არ ემსახურება ეს ხალხი მშვიდობას. ეს ხალხი ემსახურება ბოროტებას. Და ყველა ის პარტია კიდე რომელიც არის მათთან დაკავშირებული, აღარ ჩამორთლი ახლა, ყველას კარგად მოიხსენებ. ემსახურება ბოროტებას. აი პარტიებზე საუბრისას პრინციპში ჩემი მომდენო კითხვაც ამას ეხება. Როგორ წარმოადგენთ პარტიებთან თანამშრომლობა პარლამენტში მოხდეს შემთხვევაში, ვისთან განიხილავთ თქვათ პარტნიორულ ურთიერთობებს და ვისთან არ? Თუ თქვათ უკვე განსაზღვრულია წითელი ხაზები და თუ ყავთ თქვათ პოტენციური მოკავშირეები ვისთანაც? ჯერჯერობით არანაირი მოკავშირე ჩვენ არ ყავს, ერთადერთი ვისთანაც ჩვენი მხარდამჭერები ქართული ოცნების პოტენციური ამ მომრჩემლები ვინც არიან, ეგენი ყველა ჩვენები იქნებიან აუცილებლად, იმიტომ რომ ყველა ამ აზრზეა. ყველა ამ აზრზეა, ეროვნულ აზრზეა ყველა და ქვეყნის უმრავლესობა არის ამ აზრზე. უბრალოდ გამოღვიძებაა საჭირო, ზუსტად რასაც ვემსახურებით ეხლა, რომ გაიღვიძოს ქართველმა ხალხმა იმისთვის, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, აუცილებელია მშვიდობა. ვისაც მშვიდობა არ უნდა, ის ემსახურება ბოროტებას. ეს ყველამ კარგად უნდა დაიმახსოვროს და ის ხალხი საუბრობს, არა, ეხლა მე მოგახსენებ. მშვიდობაზე არ საუბრობს ის ხალხი, ზუსტად აი ეს დასავლეთიდან დაფინანსებული პოლიტიკური პარტიები და არასამთავრობო ორგანიზაციები. მე კარგად მახსოვს უკრაინის ომი რო დაიწყო, მე კარგად მახსოვს მათი ჩე პარტიებთან გეკდება თანამშრომლობა ამხრივ არის. ჯერჯერობით არ გამიხილავთ ეხლა, რომ რომელიმე პარტიასთან გვექნება თანამშრომლობა. თუ იმე გამოთქვა სურვილს, რა თქმა უნდა ეხლა ეროვნული პარტიები რომლებიც იქნება იმათან ეხლა ნაციონალებთან და ასე შემდეგ ქართულ ოცნებასთან არ მგონია ჩვენ რაღაც საერთო გამოვნახოთ. Ну ნაციონალებთან კონკრეტულად დარწმუნებული ვარ და ქართული ოცნება თუ აზე მოვა და თუ გამოფხიზლდებიან, ხო, თუ არა და მიბრძანდებიან ეგენიც ისევ როგორც ნაციონალური მოძრაობა. აი თანამშრომლობის ნაწილში კითხავთ კიდევ მომავალ. აი ძალიან მნიშვნელოვანი აზრი გამაწყვეტილით. აა დაგასრულებთ და შემდეგ კითხავთ. დასვით კითხო. კი, თანამშრომლობის ნაწილში ანუ მომდენო ერთი წლის განმავლობაში, შემდეგ ოქტომბერს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ახალ პარლამენტს მოწევს თქვათ არსებული თვითმმართველობებთან ურთიერთობა, რომელიც ძირითადად დაკომპლექტებულია ქართული ოცნების საკრებულოებით და მერებით. აი როგორ ხედავთ თქვა თანამშრომლობა? რა ისეთ ჯერჯერობით ძალობა გაქვს თუ არა თქვა რომ ნახეთ, ეხლა ისეთი დაძაბული მდგომარეობა არის ქვეყანაში, რომ ჯერჯერობით ჩვენ უნდა ვიზრუნოთ და ვიფიქროთ არსებულ პრობლემების მოგვარებაზე. არსებული პრობლემები რა არის? როდესაც არჩევნები დასრულდება, ვიღაცას მოსწონს თუ არ მოსწონს, ქართული ოცნება იმარჯვებს, ხო? და გამოვლენ ყველანი, ამერიკის წარმომადგენლები, ევროპის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, დასავლეთიდან დაფინანსებული პოლიტიკური პარტიები და ყველა იტყვის, რომ რაცა გაყალბდა, ხმები მოგყარეს და ყველანი შეესდებიან არეულობის მოწყობას. ეგრეთ წოდებული მაიდანი. რამაძლევს ამის თქმის საფუძველს და უკრაინის ომი, როდესაც დაიწყო აი იმ პერიოდში, ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ გვაძალებდა დასავლეთი ომში ჩართვას. ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ უნდოდათ რომ ერთი ტყვია გავარდნილიყო. ერთი განცხადება არ გაკეთებულა. როგორ გეკადრებათ ახლა, როგორ ერთი განცხადება, ახლა ესე პირდაპირ შეიძლება არავინ არ გამოვა და პირდაპირ არ გეტყვის, რომ რომელი ქვეყნის ლიდერი არსანდება. პირდაპირ არავინ არ გამო ამერიკის ელჩი თუნდაც. არ თქოს მას. ამერიკის პირდაპირ არავინ არ გეტყვის შენ რომ წადი იომეო. მაგრამ ყველანაირად ახლა იქ ყველანაირად ამას ძილობდნენ ახლა. ყველამ კარგად იცის ეს. ამიტომ აი დავასრულე. არანაირი არასწორი, ეს არის ძალიან სწორი. და ზუსტად ამიტომ, აი ზუსტად ამ უკრაინაში რო ყოფილიყო ისეთი ძალა, როგორიც არის ალტინფო, კონსერვატიული მოძრაობა, პატრიოტა ალიანსი, რომ ელაპარაკათ სიმართლე, რომ აი ესეთი და ესეთი სცენარი შეიძლება გამოიტარდეს. შეიძლება ქვეყანაში მოხდეს არეულობა, უკრაინა მიწასთან არ იქნებოდა გასწორებული. ამიტომ ჩვენ ეხლა რო არ წავიდეთ პოლიტიკურ დაპირებებში და შორს და მაჟორიტარულებში და მომავალ წეში და არსებულ პრობლემებზე უნდა ვილაპარაკოთ. არსებული პრობლემა არის ის, რომ არჩევნების შემდეგ ჩვენ ველოდებით ქვეყანაში არეულობას და ამ არეულობისთვის ვემზადებით ჩვენ. ჩვენ ვისაც მოუწოდებთ, რომ შემოხაზოს 8 ნომერი და
კავშირი გვაქვს ჩვენ იმ ადამიანებს ვაფრთხილებთ და ნომრებს ვიწერთ აუცილებლად რომ იცოდე რომ დაგირეკავ. დაგირეკავთ არჩევნების შემდეგ რომ აღკვეთოთ. Ეს არეულობა და ეგრეთ წოდებული მაიდანის მცდელობა. ამიტომ ყველანი მზად უნდა იყოს ახლა ეროვნულ ფლანგს მიმართავ. სამოქალაქო დაპირისპირებისთვის ემზადები და ჩართოსაპირად ამასაუბრობთ. თუ ქვეყანაში ნებისმიერი ძალა რომლებიც დააპირებენ არეულობის მოწყობას, რა თქმა უნდა ჩვენ გავალთ ქართველი ხალხი და დავამყარებთ მშვიდობას, ხო? ჩვენ ახლა არც ერთ ადამიანს არ აქვს იმის უფლება, რომ სახლში იჯდეს და უყუროს ამ მოვლენებს. ყველანი უნდა ადგეს, ადგნენ, გამოვიდნენ და მშვიდობისთვის იბრძოლონ. პირველ რიგში უნდა ადგნენ და მივიდნენ არჩევნებს და შემოხაზონ 8 ნომერი. შემდეგ რა მოვლენებიც იქნება, ყველამ უნდა ვიბრძოლოთ მშვიდობისთვის. ვისაც მშვიდობა არ უნდა, ყველა ემსახურება სიბოროტეს. აი, კითხეთ, მაგრამ არ მიპასუხეთ, მაგრამ შემდეგ კითხვაში რა, მოდი შეიძლება გამორჩა. მომისმინებთან ურთიერთობა. მე უბრალოდ რაღაცასაც ვიტყვი რა. მე არა ვარ პოლიტიკოსი და რაღაცა ხო ხდებით ისეთი. მე ვარ ერთი რიგითი უბრალო ადამიანი, ახალციხელი, რომელსაც გული შესტკივა ჩვენ ქვეყანაში, აი რა ძიმემ მდგომარეობაც არის და ჩემაგურს ვდებ რითიც შემიძლია. ამიტომ ბოდიში თუ რაღაც გამომჩა ან რაღაცა პრობლემა. ხო, ადგილობრივ თვითმმართველობასთან ურთიერთობას როგორ აპირებთ და აქვე კითხოთ ბოლო კითხვას. რეგიონში სამცხე-ჯავახეთშიც ბევრი პრობლემა არის ქვეყნის სხვა რეგიონებთან ერთად, ხო? აი რა არის თქვენი ხედვით თქვათ მთავარი პრობლემები რეგიონში? ვის მოგვარებასაც პირდებით მოქალაქეებს, იმიტომ რომ ყველაზე რეალურად ჭირდებათ დაპირებები და შემდეგ საქმე, ხო? გასაგებია. კი, რომელსაც უნდა აირჩიონ პარლამენტში. გასაგებია. ჩვენ პირველ რიგში ყველაფერი რაც არის თითოკაცის ხელში და კერძო ადამიანის ხელში, ეს არის ძალიან ბევრი რაღაცა არის თქვენ, არ ვიცი, იცით თუ არ იცით. საავადმყოფოები, ჩვენი აეროპორტები არ არის, კაცო, ჩვენი აეროპორტი თურქების არის და ფოჩი პორტი ყაზახების არის და კლინიკა ახალციხეში ხან აზერბაიჯანელების არის და ხანვისია და ეს ყველაფერი უნდა გადავიდეს ხალხის ხელში. ანუ ჩვენ ვიღაცა კერძო ადამიანის ფლობელობაში მყოფ დაწესებულებაში კი უნდა მკურნალობდეთ, ის უნდა იყოს სახელმწიფო. სახელმწიფო უნდა ადგენდეს ნიშნავდეს ქონების ჩამორთმევას არ გულისხმობ. მე ვგულისხმობ ყველა იმ წიაღისეულ სიმდიდრეს, რაც ხალხს ეკუთვნის და არის თითო კაცის ხელში და ორი კაცი რო ხდება მილიონერი, აი ეს ყველაფერი გადანაწილდება ხალხზე. რაც იქიდან გამომუშავება იქნება, ის არ ვიცი ხა ოქრო იქნება, ნახშირი იქნება, თუ რა ვიცი, ძალიან მდიდარია ჩვენი ქვეყანა, ის ყველაფერი უნდა გადანაწილდეს ხალხზე იქიდან შემოსავალი. ძალიან ბევრი რა, ეხა უბრალოდ არ არის, ეხა არ ვარ ჩვენ იმ პოლიტიკურ საფეხურზე, რომ ჩვენ დავიწყოთ ის, რომ აი ჩვენ 1000 ლარს მოგცემ შენ პენსიას, როგორც პირდებიან, ეხლა დაატყუებენ ამ ხალხს და ვის ჯერავს, არ ვიცი. რომ რაღაცა 1000-ს ჩვენ პირდებით იმას, რომ ვიბრძოლებთ მშვიდობისთვის. ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველოში პოლიტიკური სადავეების ესე რომ ვთქვათ, პირველ ადგილებზე იყვნენ ქართველები პატრიოტები, ვისაც ქვეყანა უყვარს. ვისაც ფული უყვარს კი არა და ვისაც საკუთარი ჯიბის გამდიდრება უნდა, არა, ვისაც ხალხი უყვარს. რიგითი უნდა მოვიდეს, რიგითი ადამიანი უნდა მოვიდეს, ვისაც გაჭირვებას ნანახი აქვს, ქვეყანაც უყვარს და მიდრეკილებები რო არა აქვს ფულისკენ და მონობისკენ, ევროპის მონობისკენ, ან რუსეთის მონობისკენ მნიშვნელობა არა აქვს. უნდა მოვიდეს პატრიოტი და სამშობლო რო უყვარს, აი ეგეთი ხალხი უნდა მოვიყვანოთ ჩვენ ხელისუფლებაში აუცილებლად. ამიტომ უნდა დაგვიდგეს ხალხი ჩვენ ქვეყანაში და ამიტომ უნდა ერთად ავაშინოთ ეს ქვეყანა, თორე. ებოთ. მადლობა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ვთქვი რომ საუბრობდით პატრიოტ ალიანსის და ალტიფოს წარმომადგენელთან სიმონე ღირშთან ერთად მათი წინასაარჩევნო პროგრამის და დაპირებების შესახებ და ხედვების შესახებ. მადლობა. მადლობა მოწვევისთვის.